წადვართ ლუკა. რა, არ ვიცი, ბოლოს ხეზია ავედით, ხო, როგორც ვარ. და ზუდუბანდა და დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და ამ ვიდეოში ვიხილავთ Minecraft-ს, მოკლედ ზომბებმა გვინახეს და შურისძიება მინდა ზომბებზე. ქვეყნის სკელეტონები მთელი ისა არმია რა. ო, ზომბების არმია და დღეს იქნება ზომბების შემოტევა და და ხვალ დაიდება Minecraft-ზე ჩემთან. აი ეს აქ ყველას ახლა მოკლედ გადმოიწერეთ, ეს არის Craftsman 4, ჩაწერეთ, დამატებაც შეიძლება მეგობრის, მაგრამ ჩვენ ვერ ვიმატებთ. კაი, ახლა წადი ხვიჩა. და ზომბების მოტევა არის დღეს და ეს მელია არის? სად? აუ, სახლი გჭირდება ჩვენ ახლა სახლი. კაი, ჩადი ქვემოთ. ბლოკები მინდა. ბიჭო, ძალიან სიმაღლე რა ხტები? ბლოკები მინდა. აი, აი, მე და ზომბები გავანადგუროთ. ო, აქ რამდენი ზომბები და სკელეტონები არიან? აუ, ბიჭო, სკელეტონი ძალიან რთულია, შვილს ასწავლო. რო ხარ ერთად. და მანდ სახლი გჭირდება. თუ არა აი ზომბი, მეგობრებო. ზომბი და შენ მან შენ გამანადგურე ხო მე? აუ ზომბია ბიჭო, მიდი ცოტა ახლოს. სახლიც მქონდა, დიდი სახლი უკაი. მე რა მაგარი სახლი. კაი სახლი მქონდა და ზომბებმა გამინადგურეს. შენ მიდი რა ახლოს მიდი და. აუ მოცოდე ბიჭო. მოდი აგ შენ გამინადგურე ხო სახლი? ბიჭო, მე აქ ერთი წელი ვერ მოკლა. აჰა. ხორცი, გადი შხამიანი ხორცი. კაი, ახლა აუ, ბიჭო, სკელეტონებმა დაგინძროლა. სახლი მჭირდება რა, სახლი ღამდა უკვე. აუ, დაღამდა მეგობრებო. და დაგენძრა. გამენძრა კი არა. რამე კაი იარაღი მაინც შეგქონდეს. შევწამე ხორცი. მე მოწამლული ხორცი. ზომბის ხორცი. და თქვენ მანამდე დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. აუ, სახლიც გვართვეს. რა კაი სახლი. კაი სახლი გვაქვს სამსართულიანი სახლი. აუ. ზომბებო გაგანადგურებთ დღეს. აუ, სახლი მჭირდება ახლა. აუ. აი, გათხარა, გვირაბი გააკეთა. აუ, სახლი მჭირდება და აბა უკეთო თხრი კი არა, აუ, რა ვიზამ აბა. და დავბრუნდით და აუ. მიჭერდა ტელეფონმა რა, აუ. კაი სახლი მქონდა. და სიას, აუ გამიჭედა. ბიჭო, ჩქარა რა წადი? მოცადე ბიჭო, აუ ბიჭო, რა, აუ რა მაქნები ახლა. აბა ჩქარა რა წადი რა, ნელა დადიხარ ძმა. გორვია რომ ჩქარა. არა, ეხა უკვე დადიხარ კი. მიჭედა. და რა გლახა ადგილია ძმა რა. აი პატარა სახლი მინდა ახლა ზომბების გარეთ. აუ ის რა ფრხელა სახლი ვიცვა თავი თუ არა. მელი. აუ ის სამსართულია. ზომბებმა რა გაგვინადგურეს. აუ ზომბებო. რა გაპატიებთ. აუ პატარა სახლი მინდა დღეს. მე საღორეს ვაკეთებ. მე ზომბები შემოგვიტევენ და აუ კიდე უნდა მას. აუ მოკლედ ბრაზირა ეხა ძალიან სართულიანი სახლი რომ მქონდა. უფ, მოკლედ რეები ხდება მაინკრაფტში. კიდევ გინდა? აუ დაღამდება აწი. არა. არა, ძმა, ხო. ბიჭო კვლავ ხო, მოდი აგერ, მოდი ბიჭო, აგერ. ბიჭი ხარ თუ გოგო? მოდი აგერ, აქ ნულად წვია. აი, აუ, დამიხონდა თქვენი. აუ, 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 აუ. განმაგიძროლა. ოხ, ჩემი კაი, შალთა მომიცვა. ვაიმე, ვაიმე, ვაი, არა, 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 ხო, ხო, კაი, კაი, გადი. აუ, გამანადგურეს რა. მოკლედ რა. ვაიმე. ვაიმე. გამხაროთ, რა ჩვენ ახლა? გავხაროთ, გავხაროთ, გავთხაროთ. კაი ბიჭო, ვეღარ მოხვალ. სიო, კაი. და გავთხაროთ. და მოკლედ ხდება. მოკლედ რა. აუ, სახლის და ზომბებიც შემოგვიტევენ, წავიდეთ ბრძოლიერად მაგრამ საწავალ რა. ბიჭო, სად ხარ შენ? სახლში ვარ. გადიცმა აქედან. სახლში ვარ მგონი თუ. სად ვარ საერთოდ? აუ, სად ვარ საერთოდ რა? შუქებიც რო არა აქ რა. სად ვარ? მოდი იქედან რაღაც გასასვლელი ჩანს. ბიჭო, გასასვლელი ჩანს. და აჰა. აი, ოი, რა, ხელაზე გაგითხრია. ამ გაზე. იმენა გენიოსი რო ვარ. აბა რა, სიო რა. ზომბების გან სულები ვართ რა. ქვემოთ. სიო. ეს ავუმატე. სიო, ხო, სიო რა. სიო რა. ე, ხო. სიო, არის. ცული ვარ, ზომბებო, მოდით აბა თუ წაიხედე ახტი. და მოკლედ დღეს შემომიტევენ ზომბები, ცოტა ხანში დაველოდოთ და გავანადგუროთ, რასაც ქვია, ჭამოთ რა თუ არა. აუ გამომელია. ხორცი გამომელია ხალხო. როგორი კაი ხორცი. აუ ზომბებიც შემოგვიტევენ და ე აი მოჩნდა ბიჭო მგონი. თუ არა, თუ არა, თუ თუ ეგ სვით ხო? ვაიმე რა ხდება მეგობრებო? ბიჭო რა არის? გათხარე ერთი წუთი ქვემოთ და კუბიკი აიღე და ის რა ქვია, იმა ბლოკი და ზემოთ აი რო შეხედო. დაიდე რო ახვიდე ზემოთ და შეხედო რა ხდება. თუ ჭირდება ამას. აუ რეკლამა არის მოკლედ. არა, არა, არ ყოფილა. ა და ბრუნდით ბიჭო. და ეხლა არა, აქ ვეღარ ადიხარ. ვერ ჩუ რა ხდება? იცი ადი ამაზე. ვაიმე, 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 ვაიმე. ვაი, ვაიმე. აუ სიცოცხლე. სკელეტონმა მოქლა. თუ არა სხვა იყო. სკელეტონმა მოქლა უყურე. იყო სხვა. მე შევხედე რა სხვა. სიავიდე. აუ, აუ, აუ. ჩამოვარდი. ბიჭო იქ ეს ზე მინდა რო ავიდე მაცადე მერე ხეზე უნდა დავიდე რა სკელეტონი. არა ის. ხეზე იყავ დღეს მთელი ვიდეო? რა მთელი ვიდეო? აბა ხეზე რა გინდა? ხეზე ვიცვა თავი ზომბებისგან. უი, უი, ლუკა. და ვიდეოა რა სყვილი ხარ? რა ბიჭო ვიცვა თავი აბა. აი, აი. სკელეტონი, ორი სკელეტონი. თქვენ გამანადგურეთ მე. სად ხართ? ბას აბა მოდი. აუ რა სიცოცხლე დამოკლა. აი ზომბი. აი ზომბის გამოჩენასაც მე სკელეტონიც გირტყა. სკელეტონი საიდან ჩვილი გასწავლებოდა ალბათ. გეთქვა მერე. აი ობობა. აი შხამიანი და. ო გოდი. მე მოვკალი და. მეც მოვკალი, მაგრამ აუ სკელეტონი და ზომბებიც მიტყამდნენ და აი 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 ზომბი ზომბი. რატო ვერ ურტყა, მოკლედ? ხო. მარტო ხელით ურტყა? ხო, სხვა ვერ დავარტყა, აუ დამესიენი ყველა მოკლედ რა. რა ხდება? აუ, ისეც მოდის. ჯუმბერას და ეს სწრაფად. ჯუმბერას სკინს. მოკლედ რა. მაინკრაფტი არა მგონი. წყალში. რა, აბა რა, წყალში ვარ. გაიჩეთე. ნაჩ. მოკლედ, აი ზომბების შემოტევა და ეხა წყალში ეს საზევით გავყვეთ წყალს. და რომცა აი ზომბი ჩამოვიდა, აუ, მოდი აგერ. წყალში მოდი აგერ, წყალში ჩხუბობთ. რა ვართ რა ზომბი და მე ხო ძმაკაცობთ რა. აბა. გაძმაკაცობთ. ნუ ნაძვის ხეები. წყალში ცოცხლია მგონი. ო! საიდან? არა, მოკლედ, არა. და მოკლედ მშვიდობებით გრძელება იქნება და ცოტა ვიდეო იყო, მაგრამ 4 ლაიქზე ზომბებზე შურს ვიძიებთ და გავანადგურებთ და თქვენ მანამდე დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და ასევე ლუკა პლეისის არხი და გამოიწერეთ არხი. და ორ დღეში 20 გამომწერამდე ძალიან გთხოვთ..